სახელითა მამისაითა და ძისაითა და წმინდისა სულისაითა. დაგვიარსა რა ქრისტე მაცხვარმა ჩვენმა თავის ხსნელ ნებებში წმინდა ეკლესია მის მიერ უხვად და დაულევნელად და უშურველად გარდამოგვივლენს სული წმინდის მადლს. პირველ ყოვლისა 7 საეკლესიო საიდუმლოიდან, რომელიც დააცხა თავის ეკლესიაში მერმე წესგანგებიდან, მართვიდან, ლოცვიდან და ყოველივე იმიდან, რასაც ერთი სიტყვით ეკლესიური ცხოვრება ჰქვიან. როგორც ღვთისმდიდრებული პავლე გვასწავლის არაერთხელ შეგვინიშნავს, ეკლესია ეს არის ქრისტეს მისტიური საიდუმლო სხეული, ჩვენ ასონი ვართ ამ სხეულისა. როგორც ადამიანის ორგანიზმში თითოეულ ორგანოს გარეგანს თუ შინაგანს თავის მადლი, ძალა, ფუნქცია და დანიშნულება აქვს, ასევე თითოეულ მართლმადიდებელ ქრისტიანს ქრისტეს წმინდა ეკლესიაში სხვადასხვა ფერი ნიჭებით არიან დაჯილდოებული ადამიანები და როგორც მოციქული პავლე გვასწავლის თავის ეპისტოლეში, ერთ-ერთ ეპისტოლეში ეს ნიჭები მოგვეცა პირველ ყოვლისა საკუთარი სულის ხონებისათვის და მერმე რათა ერთმანეთს აღვაშენებდეთ სახლად სულიერად. აი ეს ყოფილა ნამდვილი აზრი დედამიწაზე ადამიანის არსებობის სახლად სულიერად აღეშენებოდეს, შეიქმნას ღმერთშემოსი და საბოლოოდ შევიდეს და დაიფროს ეციური სალსუპრელი მარადებული სიხარული. მაგრამ დღევანდელი ადამიანი იმდენად არის დაღლილი ბნებებით, განსაცდელებით, კონფლიქტებით, ომებით, შეურაცხყოფით და ყოველივე იმით, რაც უხად იფრქვევა სამწუხაროდ ეშმაკის მანქანები დედამიწაზე, ხოლო ადამიანები დაშორდნენ და ღმერთს და გაუცხოდნენ რა მის მიმართ, სულ უფრო და უფრო ადვილად მონადირებადი ხდებიან არაწმინდა სულებისათვის. დღეს ჩვენ სწორედ ამაზე გვსურს საუბარი, თუ როგორ ებრძვნიან არაწმინდა სულები ადამიანებს, როგორ მახევს და ხრიკებს უგებენ მათ და მეორე მხრივ რა ძალები იცავენ ქრისტე მაცხოვრის ლოცვა კურთხევით თანამამიდა სული წმინდით. რა თქმა უნდა, ყველა მორწმუნეების ის ეკლესიურმა 90 ფსალმუნი ბევრმა ჩვენთაგან მასე პირადად უწყის ეს ფსალმუნი. აი სწორედ ამ ფსალმუნზე მინდა გაგიმახვილოთ ყურადღება, რადგან მასში ჩინებულად ჩანს თუ როგორ დიდ შეწყვეტას გარდამოუვლენს უფალი ღმერთი თავის მორწმუნე ნგრევს ქრისტეს სხვაგვარად ვთქვათ. სხვათა შორის ეს ის ცნობილი ფსალმუნია, საიდანაც ციტატა მოიტანა თავად სატანამ, როდესაც სამი ცნობილი გამოსდით და ჩვენს უფალს იესო ქრისტეს ერთ-ერთი გამოსდით, როგორც იცით, ეკლესიის კონგურზე აიყვანა და შესთავაზა, რომ გადავხტარიყო, რადგან მასზე იყო წინასწარმეტყველება, კერძოდ 90 ფსალმუნში და ციტატა მოუტანა, რომ ხელთაზე და მათ აღიქმობდნენ ანგელოზები. არანაირი განსაცდელი არ შეემთხვეოდა. მაგრამ უფალმა მისი ეს სივერანი ადვილად მოიგებია. ეხლა წარმოიდგინეთ საყვარელო, როგორი თავხედი სულია და გლივსი იცის რა, რომ ღვთის წინაშე არაფერია და არაფერს არ წარმოადგენს, მაინც გადაიარდება, რომ შეებრძოლოს თავად ქრისტესთან და განსაცდელშიაც კი ჩაართოს უფლის შეძლებება. ეს არის სამართლიანობის პრინციპი მამისა. ვინც ადამიანად მოვიდა დედამიწაზე, ყველა უნდა გამოიცადოს ბოროტის სულისაგან, რომლის თავადი არის სატანა. მას მერე რაც გარდამოთხეული იქნა უფლის კურთხევითა და მთავარანგელოზების მიქაელისა და გაბრიელის და 2/3 სინათლეში დარჩენილი ანგელოზების მიერ დედამიწაზე მზის გალაქტიკაში ეს მისი სამეფოა ძალიან მარტივად და მოკლედ რომ გითხრათ. ამიტომ ის ესწრება თავისი კანონების სიბოროტისა გაატაროს დედამიწაზე. ხოლო ეკლესიები ეს არიან, როგორ გითხრათ, ნეტარი კუნძულები ამ წეულის სამეფოში, სადაც შეიძლება ადამიანმა სული მოითქვას და უფრო მეტიც ხონდეს კიდეც. ჯეროვნად ბევრ ჩვენთაგანსაც კი, ვინც ეკლესიაში იარება და ზოგი იარება რიტუალების დონეზე, როგორც იქმნა ხოლმე, წარმოდგენა არ აქვს, რა დიდი მადლი, ძალა და ხელმწიფება მიანიჭა ქრისტეს თავის წმინდა ეკლესიას. თავი ამ ეკლესიის თავად ქრისტეა, ხოლო როგორც შესავალში ვთქვით, პავლე სხეული მისი, ეს ჩვენა ვართ ქრისტესერი. მე ვსურს, რომ ეს 90 ფსალმუნი მეტადრე ვრცელი არ არის, სულერთიანად ამოგიკითხოთ. თითქმის მთელი ფსალმუნი გამშვალულია იმაზე ღაღადისით, რომ უფალი და ღმერთი იცავს თავის მორწმუნეს.
არასდროს არ დატოვებს და არ დააგდებს მას. განსაკუთრებულად სჭირდებათ ადამიანებს ამის შეგრძნება და გააცრება, რადგან სრულიად უმოკლეშო მდგომარეობაში არის. მეტადრე, როდესაც ესე ღმერთს მოშორდებიან, ან სულაც არ იცნობენ, წარმოდგენა არ აქვს. ამ ცდარი მწვალებული ერეტიკული წარმოდგენებია, ბუნებრივია, რომ ისინი ღვთისაგან დაცულები არ არიან, დაცულად თავს ვერ უსნობენ და არიან სასოწარკვეთილებაში. სამწუხაროდ აი ამიტომაც გამრავლდა ერთ-ერთი მიზეზი, არაერთადერთი სუიციდი თვითმკვლელობა. მოკლედ, ამ სალმონში სულიწმინდის მადლით დავით წინასწარმეტყველის პირით ნათქვამია. ესე იგი, მორწმუნე ადამიანი, ამ შემთხვევაში ვიგულისხმობ თუნდაც დავითი მიმართავს უფალ ღმერთს, რომელი დამკვიდრებულ არ შეწევნითა მაღლისაითა, საფარველსა ღვთისაცესა განისვენოს. ესე იგი, ღვთისაგან დამკვიდრებულში მოიაზრება ღვთისმიერი ადამიანი, ღვთისმორწმუნე ადამიანი. ვინც ასეთია, ამბობს წინასწარმეტყველი, ღვთის საფარველის ქვეშ განისვენებს. რქვას უფალსა, ხელის ამკრობელი ჩემი ხარი შენ და შესავედრებელი ჩემი ღმერთი ჩემი და მე ვესავ მას. ასეთი ადამიანი გულისხმაში მოდის, რომ მისი საფარველი და ერთადერთი საფარველი სინამდვილეში არანაირია ამასოფლის ძლიერნი, სიმდიდრე, თანამდებობა და სხვა, არამედ გულისხმა ხო ასეთმა მორწმუნემ უკვე რომ მისი ერთადერთი საფარველი და საგრილობელი არის უფალი და ღმერთი. რასაც აღიარებს კიდეც, აი როგორც მოციქული პავლე ამბობს, არ გმარა რომ გულში თუნდაც ჭეშმარიტად წამდეს. საჭიროა მისი აღსარებლობა, გამოვლენა. ეს არის აღსარებლობა დავით წინასწარმეტყველის და ამ თვალსაზრისით ყველა ღვთისმოსავი ადამიანის, რომელიც იყო ქრისტეს მოსვლამდე, რომელიც არის და რომელიც იქნება ქრისტეს დიდებით დაბრუნებამდე. ესე იგი აუცილებელია ღრმა შინაგანი ჭეშმარიტი რწმენა, აღსარებლობა ამ რწმენის და გარდა ამისა წმინდა და უბიცო ცხოვრება, რომლის გარეშე მოსაწონი როგორც წმინდა წერილი ვასწავლის, თავად უფალი პირველ ყოვლისა ვერავინ ვერ გახდება. რამე თუ მან, ანუ ღმერთმა გიხსნეს შენ საფრთხისა მისგან მონადირეთასა და სიტყვისა მისგან განსაკუთრებული ამ სიტყვებში მოიაზრება ეშმაკი, რომელიც ცდილობს ადამიანების მონადირებას სხვადასხვა გზით და სწორედ ამაზე გსურს დღევანდელ დღეს საუბარი და ჩვენ საუბარს დავამოწმებთ 4 პატერიკული მოთხრობით, ცოტა მოგვიანებით. მას ბეც საშუალითა მისით აქ ფარვიდეშენ, ბეც საშუალი რა არის? ესე იგი, ზურგით დაგიცავსო. ანუ რას ნიშნავს სხვანაირად რომ თარგმნოთ, გადაგეფარება ღმერთი, რომ გადაგეფარება ხომ ზურგიჩას მტრისთვის, ესე იგი, თავისი ბეჭდვაშვალი დაგიცავს შენ და საგრილს აფრთეთა მისცას და ესვით და შემოხვევს ფრთებს და საიმედოდ იგრძნო თავს. ფრთებში მოიაზრება ქრისტეს ორბუნებოვნება, რომ ის არის სრული ღმერთი და სრული კაცი. აი პოლარი, რომელსაც მღვდლები ღვთისმსახურების დროს ვატარებ, რას გამოხატავს? აი ეს ორნაკეციანი გამოხატავს ქრისტეს ორბუნებოვნებას, რომ ის არის სრული და ჭეშმარიტი ღმერთი და სრული და ჭეშმარიტი კაცი. ესე იგი, რა კი ამას გამოხატავს, რა არის ამით ნათქვამი, შეგიფაროთ ქვეშე საგრილს აფრთეთა თვისთასა. იესო ქრისტე, ერთი სამებისაკანი, ძეღმრთისა მხოლოდ შობილი გარდა მოხვდა დედამიწაზე და შეისხარა ქორწილის სულისა გაწმისა მარიამ ქალწულისა და გარდა მოხვდა სწორედ იმისათვის, რომ შენ დაგიცვას, დაგიფაროს ბოროტის სულისა, რომ თავადი ამ სულისა და ამ სოფელში გარდა მოხვდას, ესით გამო უფალი და გაცოვნოს საბოლოოდ. აი ეს ჭეშმარიტება აქ გამოხატული. საჭურელად გარემო ესე იგი ღმერთი გიცავს, ბეჭდ საშუალი ფრთეთა საგრილ ქვეშ შენ კიდევ რა გიცავს ბოროტის სულებისაგან? საჭურველად გარემოგადგე შენ ჭეშმარიტება იმისი. ჭეშმარიტება არის ის საჭურველი, რომელიც ესევე ღმერთთან ერთად დაგიცავს შენ. ჭეშმარიტება არის ის, რომ ღმერთი სამებით იდიდების, მამაი და ძეი და სულიწმინდა ის სამპიროვანი ერთარსება ღმერთი. ესე ჩვენი საჭურველი ყოფილა. პავლე მოციქული ერთ-ერთ ეპისტოლეში გვიღრმავებს, სადაც კიდევ რა იცავს, რა საჭურველით არის შეჭრული ადამიანი და ჩამოთვლის, რომ ეს არის პირველ ყოვლისა სამი საღვთისმეტყველო საფრთხეება, სარწმუნოება, სასუება, ანუ იმედი და ესე იგი სიყვარული, საფრთხო ტრიალება. ერთი მეორეზეა დამოკიდებული. ჭეშმარიტი სარწმუნოება შობს სასუებას, რწმენა და სასუება შობს საფრთხო ტრიალებას. ეს უკვე მწვერვალია. ასეთი ადამიანი უკვე არის ღმერთ შემოსილი, მართალია ხორცით ღვთის განგებულებითა და ნებით რჩება დედამიწაზე, მაგრამ არსებითად ის უკვე ზეცაში არის.
მაგრამ ჩვენ წმინდანთა ცხოვრებიდანაც კი ვიცი და ეხლა გამტრაგონებაში ერთი უბრალო რომელიღაც წინ მონაზონი რომელსაც არც არავინ არ ისწავლა მონასტრის საძმოს რომელიც მზარეული იყო დღე დაღამე ემსახურებოდა საქმელად ადვილია დილის 4 საათზე გადიოდა ტყეში ფიჭს აგროვებდა შეშას ჭრიდა ზურგზე იკიდებდა რამდენიმე გზას აკეთებდა ტრაპეზს ამზადებდა ბერები მაშინ მხოლოდ დღეში ერთხელ ჭამბრედა ნუ რა არის რა ძნელია დღეში ერთხელ მომზადო ასამდე ბერი მოღვაწეობდა იმ სავანეში აი ამდენ ადამიანს ემსახურებოდა ერთ-ერთი ადამიანი ეს სადილის მომზადება უბრალოდ ვახშამი გამოდიოდა იმიტომ რომ ჭიშმარიტი ბერები მაშინ მხოლოდ წუხრიდან ჭამდნენ დღეში ერთხელ უზმოიყვნენ ამას კაცრი მარხვა ქვია როდესაც ადამიანი თუნდაც ხსნილში ერთხელ იღებს ეს კაცრი მარხვა ეს თავში კავებაა მე ესე იგი როცა მოამზადებდა ვალალებით ამ ვახშამს სუფრას გააწყობდა ას ადამიანზე შემდეგ ისევ აელაგებინა ჭურჭელი დაერეცხა ხოლო 2 საათი ისვენებდა არავინ არ დაფიქრებულა როგორ აუდის ასე შრომას ეს ერთადერთი ადამიანი ეფროსინე მაგრამ ერთხელაც იღუვენმა გამოცხადებით იხილა ატაცებული იქნა ზეცაში და 64-შია და მიმოდის ანგელოზი დაყვება და ათვალილებს 64-ს რომელი წმინდანი რომელი დასის სად ნეტარებს და როგორ ისინიც განსხვავდებიან დიდებითა და ხელმწიფებით წმინდანების როგორც ანგელოზების ხადასნი და აი ნახა ერთ-ერთი თითქოს და ვაშლის მაგვარი ხე იყო უფრო ალეგორიულად აჩვენა ეს ყველაფერი ვაშლის ზირში ზის ეფროსინე განსხვავდა გულის სიღრმემდე იღუმენი ეფროსინე მამა ვერ შეხარ კი მაგურთხეთ მამა წამოდგე ეფროსინე აქ რა გინდა ღმერთის მადლით დედამიწაზე რომ ვერ ვახერხებ 2 საათი 64-ში მასვენებს სიცოცხლეში არ დაგავიწყდეთ ესე განსხვავებულა იღუმენმა უთხრა შეიძლება ის ვაშლი მოწმიდო მართალია ვაშლის გავს მაგრამ ეს ვაშლი არ არის შეუსურა ეფროსინე მე თავად მოგიკრებ და 3 ვაშლი მოწმიდა და ჩაუდო ხელებში იღუმენს როგორც ხელებში ჩაუდო აღმოაჩინა რომ დედამიწაზე იყო ამ დროს ლოცულობდა იღუმენი და ხედავს რომ ხელებში უჭრან ვაშლის მაგვარი რამ რომელიც ელით გამოუთქმელ სინათლეს ავლენს გამოგრთება მისგან და სურნელება აქ დამათრობელი და დამატკბობელი სასრაფო ზარშემოკრა ძმები გააღვიძა შეყარა შუაღამისას და მოუთხო ის რაც იხილა ეფროსინეს კი ძმობა არათუ მადლიერი არ იყო როგორ ექცეოდა ხშირად თავშიც კი უგტყავდნენ იმიტომ რომ ხშირად წირვაზე აგვიანებდა და ლოცვაზე ან კი როგორ ახერხებს ზოგჯერ ვერც მიდიოდა საერთოდ გააჩნია როგორი ტრაპეზი არ თუ სახსნილო იყო უფრო მეტი საზრუნავები ჰქონდა და ასე შემდეგ ნუ ხსნილი ხორცით არ იძლია წველა ქვიან რძის ნაწარმით იხსნილებდნენ და თევზეულით როცა იყო მარხვები როცა სრულდებოდა და მეტი შრომა და საზრუნავი ჰქონდა ამიტომ ზოგჯერ წირვა ლოცვასა და წირვა ლოცვასეს კი ვერ მიდიოდა რის გამოც ამოჩათიგდებდნენ დასინოდნენ ლანძღავდნენ კიდეს და ერთი-ორი თავში წამოარტყამდა ხოლმე აი ეს იყო სამადლობელი მის სიზიფეს შრომაზე, უმძიმეს შრომაზე. ბრძანა იღუმენმა, რომ ეფროსინე მოეყვანა და მის წინაშე ბოდიში მოეხადა მთელ საძმოს. მაგრამ ეფროსინემ რა გაიგო ამის შესახებ, ჩუმად წავიდა იმ მონასტრიდან, რადგან ჩვენგან განსხვავებით სახელს დიდებასა და პატივს არ ეძიებდა. ხოლო იღუმენმა ეს ეგრეთ წოდებული ვაშლები დაჭრა და როგორც ევლოგია, როგორც ამ დიდი სიწმინდეს სამოთხიდან, თქვენ გახსოვთ, მაგრამ თავარანგელოსმა გაბრიელმა პალმის რტო მოუტანა ღვთისმშობელს ხარების ჟამს. და სხვა დაურიგა და ესე იგი იიხეს როგორც დიდი რამ სიწმინდე. როგორც სიწმინდე კი ამით ამ გზითაც მადლი გადაეცემა ადამიანს. აი ახლა ჩვენ დაუჯდომელი საგალობელი ვიგალობთ ღვთისმშობლის ბარძიმის შეუსმელის ხატის წინაშე და პირველად მემთვალეობის სცენით შეპყრობილთათვის. მე ესეთი უნდა ვიცხოთ ქადაგების შემდგომ. ეს თავად დაუჯდომლის გალობა წარგუმა ღვთისმშობლის წინაშე გულის შემოსვლები ზეთის ხება თის სიტყვის ქადაგება ყოველივე ეს და რა თქმა უნდა არა მარტო ეს ემსახურება იმას რომ ადამიანს ზეციური მადლი გადასცეს ამგზე. თავად მღვდელი ეს სიტყვა არამეული წარმომავლობისა და ქართულად ნიშნავს ცეცხლით განწმენდელს. მასშესადამე, როდესაც გამოარჩევენ მორწმუნეთა ერიდან და ადამიანს ხელს დაასხავენ, დიაგნოზ მე მემკვდრად შეიძლება ზოგიერთ შემთხვევაში მღვდელთავრადაც რას ნიშნავს ეს?
რომ ზეციური ცეცხლი ეძლება მადლის სული წმინდისა, რომლის მიერაც ის გადასცემს ანუ დრის მიერ ღმერთი გადასცემს ადამიანებს ამ ზეციური ცეცხლს და როგორც ცეცხლი თავის გზაზე ყოველივე შეწვავს, ასევე ზეციური სულიერი ცეცხლი, მადლმოსილი ცეცხლი დასწვავს ყველა ცოდვას ადამიანში. თუ ჯეროვნად მიიღებს. აი თურმე რას ემსახურება ჩვენი ეკლესიური ცხოვრება, მონაწილეობა საეკლესიო საიდუმლოებში და ყოველივე ეს რაც შესავალში ჩამოთვალე ჩვენი საცხოვრებისათვის ღვთისაგან ბოძებული და დაწესებული მის წმინდა ეკლესიაში. მას როცა ამგვარად დაგიჭურვები, როცა ბეჭდსაშვალი დაგიცავს უფალი, როცა საგეროს და ფთებთა თვისთასა შეგიფარებს იგი, მაშინ არ აგეშინოდი შიშისაგან ღამისა და ისრისაგან რომელი ფრინავ დღისი. ამისაში მოიაზრება ის ბოროტი გულის სიტყვები, რომელსაც ეშმაკი და მისი ანგელოზები უთესავენ გულში ადამიანს. იგი როგორც მოციქული პავლე ამბობს, ეშმაკი გამუდმებით ესვრის გავარვარებულ ისრებს, ბნებებისა და გულის სიტყვებისა ადამიანებს. ამათი მოგერიება ყოველივე იმით ხდება, რაც ზემური ჩამოთვალეთ. ეს ბრძოლა არის განუწყვეტელი. ეშმაკი არის უსხეულო ძალა. მართალია მას სინათლე და მადლი წაართვა ღმერთმა გაამპარტავნების შემდგომ და გარდამოსთხია ზეციდან, მაგრამ როგორც ესეთი მას დაუტოვა ძალა. ეს ღვთის განგებულებაა. მისი დევიზია დე ძლიერმა გაიმარჯოს. იბრძოლოს ადამიანმა ჩემი სახელით და უხვად მადლით დაჯილდოებულმა ჩემგან და დე ძლიერმა გაიმარჯოს. იქ არავინ ბიძაშვილ მამიდაშვილობით ცნობილი გამოთქვა რომ ვიხმაროთ არ შედის სასუფეველში. რასაც დასთესავშვილო დედამიწაზე, იმას მოიგი ზეცაში თისინაში. ბევრსაც თავისი კაცთმოყვარებიდან გამომდინარე იქიდან რომ თავის ზეციურ ანგელოზებს და წმინდანებს სულსმებს უფალი და მართლის ლოცვა არ დავარდება ღვთის წინაშე, კიდევ ბევრს პატიოს უფალი, როგორც სიცოცხლეში ეს შემდგომად გარდაცვალებისა თუკი ეკლესია თავისი წმინდანებით და მორწმუნებრევლით უშუამდგომლებს ახლად შესვენებულს ის წინაშე. საერთოდ ყველაფერი რაც არის, ქვეყანა ყველა თავისი ანგელოზი, ეკლესია, მადლი და სხვა და ეს შეიყვარა უფალმა ეს სოფელი, რომ მხოლოდ ჩობილი ძეც კი მოსწამას, ყველაფერი ეს ერთ რამეს ემსახურებას. მოაქციოს სტომილების გზიდან ადამიანი და საბოლოოდ აცხოვნოს. როგორ ეფოფინება ღმერთი ადამიანს, როგორ უყვარს იგი, ყოველივე გააკეთა და იქს დღეინდელად ძემდის და დიდებით დაბრუნებამდე, ვიდრე ადამიანს არ შეიყვანს სასუფეველში. აიძულებდით და მიიტაცებდეთ სათასასუფეველსო. ეს არის მებრძოლი ეკლესია, ქრისტეს სხეული. ხოლო ის არის მოზეინე მედღესასწაული ეკლესია ზეცაში, ზეციურ იერუსალიმში და ვერავინ ვერ შევა მედღესასწაული ეკლესიაში თუ არ იბრძოლებს ქრისტეს წმინდა ეკლესიაში. მე თუ მდევნეს, თქვენს გდევნიან. აი რა გადაგებაში ამოსა რომ ის ჭირვარამი რაც გადავიტანე მეტნაკლებად რა თქმა უნდა თქვენს უნდა დაითმიო. მხოლოდ გოლგოთას მოსდევს წინვალი აღდგომა და ამაღლება მარადიულ სასუფეველში ზეციური მამისა და ეს არის სამართლიანი. მას არ აგეშინოდეს შიშისაგან ღამისა. ეხლა ჩვენ ნახავთ ამ სალმოშიც გამოგორთობით ჩანს, რომ სხვადასხვა სახის ეშმაკები არსებობენ, რომელიც სხვადასხვა ბნებებს იწვევენ. გარდა მაგისა, არიან ისეთი ეშმაკები, რომლებიც მხოლოდ ღამით ებრძვიან ადამიანს. არიან ისეთ, რომ სარეცელზე ებრძვიან. არიან ისეთ, ვინც დღისით ებრძვიან. არის ისეთი სიბნელის ანგელოზი, რომელიც შუა დღისას ებრძვიან. ამ სალმოშიც არის შუა დღის სიბნელის ანგელოზი ნახსენები და არც თუ შემთხვევით. ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი ბრძოლები შუა დღისას ქონდა განსაკუთრებით განდეგილ მამებს და სხვადასხვა ამას თავი დროზე მოგახსენებთ პატერიკულ მოთხრობებში. მას არ აგეშინოდეს შიშისაგან ღამისა, რაც ნიშნავს იმ შიშნეულობისა, რომელსაც ბოროტისულები მოულენენ ადამიანებს და ისრისაგან, რომელი ფრინავ დღისი. საერთოდ ადამიანი, ცოდვილი ადამიანი, ცოდვით დაცემული ადამიანი ბუნებით არის მხდარი ამ დაცემული ბუნების გამო. მაგრამ რაც უფრო მეტად ძლიერდება მასში სარწმუნოება, ეს ადამიანი მით უფრო მამაცი ხდება. ეხლა არაერთი წმინდანის ცხოვრებიდან შეიძლება მოვიგონოთ, რომ როგორი იყო მისი სიხრე, სიჭაბუკე და როგორი გახდა, როცა ეწამა კიდეც ქრისტესთვის, უშიშრად. სიმამაცის ეს სული შემოდის ღვთისაგან, მისი მადლი ხდება. და ჩვენი წინაპრები დიაღაც ამ გზითაც ვასწრით, მადლმოსილები იყვნენ დიდად,
რომ ამდენი საზარელი ომები გადაიტანეს, ესე იგი, იმდროინდელი მსოფლიოს ლომებთან. და ეგ ხშირად მithქვამს, სავალალო და გულდასაწყვეტი ის არის, რომ ლომებს ვერ ვზოდით ჩვენი ქართული მეობისათვის, რომელიც ქრისტიანული იყო და დღეს ტურები ვჭამენ. ესე იგი, ვერცხლის მოყვარეობაზე ვარ გაყიდული ქართველთა საგზნობი ნაწილი. აქვე დავსე, როდესაც ჩვენ გასული ქადაგებებში ვისაუბრეთ ვერცხლის მოყვარეობა რამდენად დიდი ნება, როგორ უჭირავ თვალის საქართველოზე, არაბებსაც, ებრაელებსაც, თურქებსაც, სპარსელებს, თქვენ არ იცით კიდევ რა ხდება, როგორი გადანაწილება და ფარული ბრძოლები მიმდინარეობს მსოფლიო ხელისუფლებებს შორის და რატომღაც ამოჩენა, მოდი რატომ? არა მარტო გეოპოლიტიკური თვალსაზრისით, არამედ იმის გამო, ეს არის ღვთისმშობლის წილხვედრი ქვეყანა. ეს ბოროტმა სულმა ზოგი რამ იცის, ეს უწყის, რომ მისი წილხვედრი ქვეყანა, ამიტომ ყველაფერს აკეთებს, რომ სარწმუნოების სულით წაშალოს ამ ქვეყანაში. მაგრამ რა? ისინი ეტლებითა და ხულებითა, თერმობირთულებით და სუპერშეიარაღებით ჩვენ სახელით ღვთისა ჩვენისა და ავსდებით და აღვემართებით. სადაც თუნდაც როგორც მაცხვარმა აღვიდგა 2 ან 3 ადამიანი ჩემი სახელით შეიკრიბა, მე მათ შორისა ვარ. ეხლა ესეთი ქადაგება იყო ვინმე ერვინე ნემსაძე არ ვიცნობ პირადად ვინ არის, არც კურთხევ არ აუღია, ფრაგმენტულად ჩვენს ქადაგებებს იღებს, დებს და ასე შემდეგ და რეზონანსს ქმნის იქიდან გამომდინარე და ცდილობს რაღაცებზე მიანიშთოს და მიუთითოს ქართველოს. გასულ ერთ ქადაგებაში ითქვა, რომ არ გამოჩნდა ვინმე ქართული გვარსახელით, რომელიც ამბობს, რომ უფლისციხე იერუსალიმია, საქართველო არის ისრაელი და ჩამოვლე. ეხლა ერთ კომენტარებში დაწერა, რომ აბა საწერიაო, ის არაფერს არ ამბობს. ის წერია, ის არის ჩაწერილია კერძო საუბრებში. ერთ-ერთი მორწმუნე, ვისგანაც გავიგო, რომ ასეთი ადამიანი არსებობს, ამ სასტმრებს აღწელებს, მან გადმომიგზავნა კერძო საუბრები ამ ადამიანთან, ჩანაწერები, რომელსაც ისმენდა, კითხვებს უსვამდა და პასუხობდა. აი, სწორედ იქ არის ნათქვამი ის, რასაც ის ოფიციალურად იმ დოკუმენტურ ფილმში არ ამბობს თავის ეგრეთ წოდებულ გამოკვლევებზე. კერძოდ ელობს რომ ირქმევს, რომ მესია მომავალი, რომ ქართველები ებრაელები არიან, რომ ჩვენ, ესე იგი ებრაელები რომ ჩამოვიდა და გავუსეთ 10 მილიონიანი, ჩვენ უნდა ესე იგი უთხრათ, რომ ჩვენც ებრაელები ვართ. ანუ ჩვენი მიწა ტკბილად და თბილად ზმურად დაუთმოთ სხვებს. როგორი შემპარავი რამ არის, ხომ ხედავთ ქართველების უდარდელობი და გამერა, მე რა პოლიტიკურად ყველაზე ძლიერები არიან, სუპერშეიარაღება, ძალიან დიდრები არიან, მსოფლიო მოვლენებს ისინი მართავენ. ძალიანაც გვაწყობს, რომ ებრაელები ვიყოთ. მე არ მაწყობს. და არც ვაღიარებ. მე ვარ ქართველი. ეს მახარებს. ორი რამ მიხარია. ამის ერთ ცხოვრებაში პირველ ყოვლისა, ერთი რომ ქართველად დავიბადე, მეორე რომ მართლმადიდებლობის ნიჭი მომეცა. ამ რწმენის არავის არ შეურაცხო, მაგრამ ცნობილი გამოთქვით უპასუხებ, ყველას თავის სამშობლოში გაუმარჯოს. ჩვენ სულს არაძულს არ უსურვებ და ჩვენ წინაპრებს არ უბრძოლიან და მეფებს სხვების მიწების დასამ ყოველთვის თავს ვიცავდი. ჩვენ თავი დაგვანებოდა. კარგები არიან, მაგრები არიან, დიდრები არიან, გავლენ თავისთვის იყვნენ. პრობლემები ყოფნის საქართველოში, უმაგათოსაც. მე ერთი რამ უნდა გავარჩიო, რომ ერთმა კომენტარში დაწერა, რომ ბრძოლს ებრაელებს ღმერთმა დამეფაროს. როგორ შეიძლება ქრისტიანს ვინმე ზულდეს? როგორ შეიძლება? მოასწავებ ებრაელებს და სიონისტებს. ნახეთ, აბა თუნდაც სოციალურ ქსელებში რომ გიყვართ ქექვა. თვით მათი რაბუნები პროტესტით გამოდიან და ამბობენ, რომ სიონისტები არ გამოხატავენ ისრაელი ერის ნებას და სურვილს. დიდმა ტალღამ გადაუარა ეხლა ხანს საპროტესტო. არის იმისი ცდილობაც, რომ ნეთანიაჰუ გადააყენონ მისი არცთარი პოლიტიკის გამო. ჩვენ ვანსხვავებთ მაშას სადამეთ და ყველამ გაიგოს სიონისტებს და ებრაელებს. ჩვენ რა თქმა უნდა პატივს ვსვამთ, კიდევ რატო ვცეთ 26 საუკუნე ნაბუქოდონოსორმა რაც წარმოსწევნა ისრაელი და ესე იგი დიასპორაში განიბნენ ებრაელები, მათ შორის საქართველოში უხვად მოვიდნენ. და არა მარტო ბარში, არამედ თაშიკვლად რაჭაში და ასე შემდეგ. და ესე იგი ქართველი ებრაელი ფენომენი წარმოიშვა. განუმეორებელი სიყვარულით უყვართ საქართველოს. მე წმინდა მიწაზე რო ვიყავი გოდების კედელთან ქადაგებდი მათ შორის ანტიქრისტის მოძვლაზე და ესე უამრავი ხალხი შეიკრიბა, მათ შორის ებრაელები და ესე ტურლალები როათ კიკინები ჩამოშვებული და ასეთების და ისეთების ყველანაირი და ერთი მოვიდა ებრაელი, აღმოჩნდა ქართველი ონიდან.
ყურში ჩამჩუჩულა მამაო ესენ ფანატიკოსები ებრაელები არიან და ესე იგი შეიძლება დიდი ვნება მოგაყენოთ და აღარ ილაპარაკოთ ხარი რატომ მეთქი თქვენ არ იყავით მეთქი რომ სტეფანე ჩაკოლეთ ხოლოდ იმის გამო რომ ჭეშმარიტებას შეუდგა ქრისტე იწემა მეთქი და მაშინ სხვათა შორის ჩვენ მრავალგზის ხსენებული პავლე მოციქულის რომლის ნათესავის იყო მონაწილეობდა ტანსაცმელს იცავდა როცა ქოლავდნენ ამ ჩამქოლავებისა პავლე მოციქული გარდა მაგისა ესე იგი ილაპარაკეო რუსეთზეც მილაპარაკე იცით რა არის აი ვინც გამკითხავები ხარ ცინიკოსები და ლირიკოსები როგორც თქვენ იცით შეფასება თან მიმდევრულად მოისმინეთ ჩვენი ქადაგებები რა კი განიკითხავ სულ ცოტა უნდა იცნობდეთ მის ქადაგებებს და ასეთ ტენდენციურად თავად თქვენ რატომ ხართ არა ჩვენ არამედ თქვენ რუსეთზეც ბევრი გვისაუბრია რას წარმოადგენს და რა მისია აქვს დასავლეთზეც ისრაელზეც მუსლიმებზეც და ასე შემდეგ ერთმა კომენტარებში დაწერა მამო რა გრჩითო თქვენ სამღვდელო საქმეს მიბაძეთო კი გებლანდებათ სურვილებში მაგრამ ეგ არ მოხდება რატო იცი ჩვენ წინაპრებს რომ ასე აზრობთ მათ შორის კათოლიკოსებს რომლის მოწამეებიც აქვს აი ამის გამო რომ სამშობლო უყვარდათ ისლის ციხიდან გადმოაგდეს ასე რომ ეაზრნა ჩვენ მღვდელმთავრებს და მღვდლებს და წირმონაზვნებს 100,000-ობით რომ იხოცებდნენ ქრისტეს აი დავით გარეშა დავით გარეჯელი გადმოყურებს მისი ხატი დავით გარეშასი მარტო 6,000-ზე მეტი ბერი ეწამა აღდგომა ამე შაჰაბასის ხედით იყო დრო როცა ჩვენი დიდებული სასულიერო პირები מחვილით ხელში ციცავდნენ სამშობლოს და თავის მოყვას მაგრამ თქვენ ხომ ამას ვერ გაიგებთ სულ სხვა სულიდან სხვა ხედველობა და თავარია ლაჩხები ხარ თქვენ ზათახარ უწინ ყველა საამოთ ოღონდ კი რამე ვნება არ განიცადოთ და არ შემოგაკლეთ სასუსნავი აი ასეთებია ქართველების ერთი ნაწილი მაგრამ როგორც იტყვიან ხოლმე გლიშიში ცხარი ვის გაუწყვეტავსო არიქა ვიღაცამ რაღაც არ დაწეროს თავისი უმეცრებიდან და ქედმაღლობიდან გამომდინარე ჩვენ პირი დავიხშოთ ბერსაც გეტყვით აგერ ჩვენ ზემოთ არის ივერთა სავანე ისიც არა მახათასთანზე როგორ აიგო და ასე შემდეგ პატრიარქის რა გამოცხადების საფუძველზე და სხვადასხვა როდესაც საძირკველი იყრებოდა და მე იყო შეხვედრა ამ შეხვედრაზე პატრიარქთან მღვდელმთავრებთან და სასულიერო პირებთან ერთად იყო იმდროინდელი სააკაშვილის რეჟიმის პარლამენტის თავმჯდომარე უსუფაშვილი იცით რა თქვა მან თავის სიტყვაში თქვენ აი ესე მოგიხაზავთო ეკლესიაში და ფეხი გარეთ არ გამოდგა ესე იგი ჩვენ ქართველებს დედას უტირებთ ტვინს გამოურეცხავთ გადავაგვარებთ გადავაჯიშეთ თქვენ ხმარ ამოიღოთ მხოლოდ ქრისტეზე ისაუბრეთ ეკლესიაში აი ასეთი განწყობილებისაც არიან საქართველოში ეგ არასდროს არ მოხდება პირი რატო არ მოხდება იცი იმიტომ რომ ამაყი ვარ და არა შემაუფალმა ვიღაც უსუფავშვილმა კი არა შემაუფალმა იესო ქრისტემ მიბრძანა მოციქულებს უბრძანა და ამით სამოციქულო სამღვდელოებას წარვედით და მოიმოწაფენით ყოველნი წარმართი ამიტომ ჩვენ ვასრულებთ ამ ლოცვა-კურთხევას პავლე მოციქული ამბობს ჟამითი უჟამოთ იქადაგეთ ყველგან თქვენ ენაზე ვთქვათ არა მარტო ტაძარში არამედ ტრამვაის ტროლეიბუსშიც თუმცა მამაო ზოგიერთი ირონია შენიშნავს ტრამვაი აღარ არსებობს მაგრამ და რა მე ვფიქრობ ეს სწორი გადაწყვეტილება არ იყოს სწორი თავის დროს ეხლა რატომ დარის მაგას მე მოგახსენებ თუ საჭირო გახდება კონდუქტორებთანაც ვილაპარაკებთ ეხლა ამის დრო და ჟამი და საჭიროება ფიქრობ არ არის ის რომ ჩვენ ვერავინ ვერ დაგვაყენებს ერთ ადგილას სადაც კი საშუალება გვექნება აგერ მე ჩემი სულიერი შვილები ვლად რო იკურთხნენ მამა გიორგი ივანე და სხვები ერთ დარიგებაში ერთ-ერთი ასეთი რამეც უთხარი სადაც არ უნდა იყოს ჟამითი უშამოთ იქადაგეთ არა მარტო ტაძარში წირვა ლოცვაზე არამედ მიცვალებულის წესის აგებაზე რომ წაგიყვანენ პანაშვიდზე პარაკლისზე ჯვრის წერაზე ყველგან სადაც კი მოხვდებით შეძლების და გვარად იქადაგეთ ღვთის სიტყვა და უფალმა რა მოაყოლა ამ ლოცვა-კურთხევას რომ იქადაგოთ საბრძოლება ეკლესიის გარეთაც სადაც მინდა გულის ადამიანები არიან ეს მშვიდობა რომელიც ჩემია მე ვარ მშვიდობის მამა თქვენს მიერ მიეფინება იმ ადამიანებს ხოლო ვინც სადაც არ არიან წმინდა გულის ადამიანები იქ ძალას და ხამლი ფერსაცმელი დაიბერე გადადეკით სხვა თუ გადაგედა ვერ დაასრულოთ ქალაქების სოფლების და დაბნების მოვლა
ჩემს დიდებით დაბრუნებამდე. ანუ რა ქრისტეს დიდებით დაბრუნებამდე ნაბრძანები გვაქვს, რომ ვიქადაგოთ ღვთის სიტყვა და ამას ვერანაირი პარლამენტები ადამიანური, საკანონმდებლო ორგანოები, უსუპა შვილები და ასე შემდეგ ვერ შეაჩერებენ. და ვერ შეაჩერეთ მთელი ამ 20 საუკუნის განმავლობაში. უწინ ეწამებოდნენ, ვიდრე დუმდებოდნენ და სულს რომ აბარებდნენ, უფალს ადიდებდნენ. და ისე ღვთისკენ მოუწოდებდნენ. აი ჩვენი სახელოვანი წმინდა გიორგისი ფარველობის ქვეშაც ავარ ღვთისმშობელ მარიამთან ერთად. მარტო ერთი თავისი მოწამეობრივი აქტი ერთ დღეს 10,000-ზე მეტი მოაქცია სარწმუნოებაში. ჩვენ სწორება გქონდეს არა ამათზე, ამ გზაშესტომილ ადამიანებზე, რა საზოგადოებრივი მდგომარეობაც არ უნდა მიიღონ მათ, არამედ სწორება გქონდეს ღვთისკენ და მისი წმინდანებისკენ. აი როგორც თავად მოციქული პავლე ამასთან დაკავშირებით თავს მობაძავ, ანუ მომბაძველ, ჩემ დაიყვენით ვითარც ამე ქრისტესი. ისინი ქრისტეს ბაძავდნენ და ჩვენ წმინდანებს უნდა ვიბაძოთ. თავად პავლეს მოკვდინების ერთ-ერთი მიზეზი იყო ის, რომ ის ქადაგებდა ჭეშმარიტებას. და როგორ გაბედა და იმპერატორის ნერონის ერთ-ერთი საჭურისი მოაქცია სარწმუნოებაზე. ერთ-ერთი ბიზესი ესეც იყო მისი დაჟის და ეხლა ნერონისგან სხვა რა უნდა რას უნდა მოელოდე. იყო მამათმავარი. იქ წაგიკითხავთ მისი ცხოვრება. იმდენად ავხორცი იყო და უსინდისო. უბრძანებდა ხოლმე თავის კარიტაზე უკაცრავად თქვენთან ეკლესიაში ვარ. სვეტზე მიაბამდნენ და აუპატიურებდნენ დაუსრულებლად. ასეთი ადამიანისგან სხვას რას ელოდებით? ანუ როგორც კახელები იტყოდნენ, ვირისგან ციხრი არავის ცხელია დღემდის. კოკასაშინა რაცა არის იგივე ის წარმოდინდების, როგორც რუსთველიც ამბობს, ღრმად მორწმუნე ქრისტიანი ადამიანი და ასე შემდეგ. ისე რომ ერვილესაც და სხვებსაც ვინც ამონარიდებს აკეთებ ჩვენი ქადაგებიდან, გთხოვთ რომ აიღოთ ჩვენგან ლოცვა კურთხევა. ეთიკურად ეს უფრო სწორი იქნებოდა. გარდა მაგისა, განზრახესებ ძაფრინებს, როიდებ თემებს და მე რას იწევს ეს? წაიკითხეთ კომენტარები, ორად იხლიჩება იქაც ხალხი. მომწონი და მაგინებლები, მაძაგებლები, მათ შორის ეკლესიის პატრიარქის უყვათარი და სხვა. მე ტენდენციურად რომ იღებ და დებ ფრაგმენტებს, ტენდენციურად ესმით ბევრს. ჩვენი საქმე ის კი არ არის ქრისტიანების რომ გახლეჩვა შევიტანოთ, ერთი პირიქით სიყვარულმა დაფარეს სიმრავლე ცოდვა. ჩვენ ისინიც უნდა გვიყვარდეს და მიყვარან კიდეც. რატომ? ამიტომ მოყვარეს პირში უძრახეს. სიმართლეს რო ვეუბნებით, ათიდან იქნებ ერთი მაინც დაფიქრდეს და მოიქცეს ჭეშმარიტებაზე, რომ რასაც ის აკეთებს, სინამდვილეში არ არის არც სამშობლოსი, არაფერი, სინამდვილეში ეს არის დასავლეთის გავლენების გაძლიერება. რაც შეეხება რუსეთს, რატო არაფერი, როგორ არ უამრავი, აი მოგიყვან ერთ მაგალითს. რამოდენიმე წლის წინათ რუსთავის ეპარქიაში, მთავარ ტაძარში, განგოგასმისა, ვიქადაგეთ. ქადაგებაში მოტანილი იქნა ერთ-ერთი წინასწარმეტყველება, სადაც ნათქვამია, რა ხვედრი ელოდება რუსეთს ბოლო ჟამს, შაგრენის ტყავით რო დაიხვევა და დაპატარავდება და ცენტრალური რუსეთი დარჩება ღა, ბევრი ომებისა და ასე შემდეგ გამოისობით, იქვე იყო ქადაგება და წინასწარმეტყველება, რა ელოდება ჩრდილო ამერიკას, რომ საბოლოოდ ის ჩაიძირება ოკეანის წყლებში და აღარ იარსებებს. და მომყავდა კონკრეტული მაგალითები თანამედროვე და მაგალითად ჰილარი კლინტონის არჩევნებია. 3 დღეღა დარჩა არჩევნების დასრულებამდე. ყველა მსოფლიო დიდი პოლიტიკოსი და სახელმწიფოს მეთაური უკვე ულოცავს მას გამარჯვებას. ტრამპი და ის ერთმანეთს ერკინებოდნენ, ასე თქვა. ხო და ეხლა წარმოიდგინეთ, ავენიუ პარკში ერთ-ერთ ბოლო ტრიუმფალურ გამოსვლაში, ბრჭყალებში, რა თქმა უნდა, ჰილარი კლინტონი ასეთ რამესაც ამბობს. თქვენ ალბათ იცით ამერიკელებს მიმართავს, თქვენ ალბათ 10,000-ობით ადამიანი და თქვენ ალბათ იცით, რომ სერიოზული პრობლემა არსებობს ჩვენს კონტინენტზე. ციტატა მომაქვს მე. დიდი დანახეთქია და ეს ნაპრალი თანდათან ისდება მთელ კონტინენტზე. საბოლოოდ რა მოხდება? გაიხლიჩება და ორივე ნაწილი გახლეჩილი ჩაიძირება ოკეანის წყლებში. ეს ერთი რომ თავად კონტინენტი გაუჩინარდება, მეორე რომ ეს წყლები საწავა რომ ამხელა მასა ჩავა ოკეანეში, გადმოვა ნაპირებზე გადარჩენილი კონტინენტების დატბორავს და იქნება უდიდესი მსხვერპლი. ჯერ მარტო ეხლა რა კი ამერიკა ვახსენებთ, ეხლა ხანს მოხდა ესე იგი დიდი ტეხასის შტატში თუ არ ვცდები, დიდი წყალდიდობა, სამწუხაროდ ბავშვები დაიღუპნენ და ასე შემდეგ და რა უძლურია ადამიანი უბრალოდ ეს მინდა განახოთ.
ეხლა წარმოიდგინეთ, როცა ამხელა მასა ჩავა ოკეანეში, რა დაემართებოდ გარშემო კონტინენტების მოსახლეობას. რა თქმა უნდა, არ ჯერათ გაღიზიანებთ, არ გინდათ მოისმინოთ, მაგრამ უფალი ამბობს, ჩემს წინასწარმეტყველებს პირს ნუ დაუხშობთო. გაიგეთ საყვარელო. ეს უფლის წინასწარმეტყველება, გაფრთხილება მისი სიყვარული და გამომდინარე, რა არის გამოსავალი? ვაი, როგორ მოიქცეთ, ვის შევეფარო ჩრდილოეთ დასავლეთ? არც ერთს. ღვთისმშობელ მარიამს და მისგან ხორჩეს ხუმღმერთს. მამა, ეცით რა, ჩვენ ურწმუნოები ვარ და ჩვენ ესენი არ ვჭირდა და ხახახი. კეთილი. ასე იცინოდნენ და დასინოდნენ ნოესაც, რომელიც ჯერ 100 წელი და მე ღვთის ბრძანებით დაუმატა 20 წელი უკადაგებდა სინანულს სარდლის დროინდელ ხალხს. დასინოდნენ აბუჩადი აბა შეხედე რამე ნიშნები არის წყალდიდობის, წვიმის ნიშნებიც კი არ არის, გვალვებია. მაგრამ მე რა მოხდა, როცა ამოიწურა ღვთისგან დადგენილი ვადა ქადაგების მაშინ სისხლის უნარიანობა დიდი ქონდა 120 წელი ეს არაფერი არ იყო, ასე ვთქვათ. უბრძანა თავისი რჩეული მის მიერ მისი ხელით დაგებულ კიდობაში ცხოველებითა და ოჯახის წევრებით შეიყვანა, თავად დაუგმანა სარკმელი და წამოვიდა მრისხანების 40 დღე და ღამე წვიმდა. ჯერ ერთი დღე და ღამე რწმუნს რა საშინელებია, სახლები მოაქვს, მანქანები და ასე ხალხი იხშობა და უსამკაროდ 1000-ობით, 10000-ობით რჩებია და რა იქნებოდა წარღვნის დროს. მთელი დედამიწა დაიტყურა. მხოლოდ ნოე ყველაზე მაღალი მწვერვალებიც კი დაფარა. სად არის მათი სიცილკისკისი და დაცინვა მართალი ნოესი? კითხულობ. ნოე სევდიანად გადმოხედავდა ხოლმე სარკმლიდან, სადაც 10000-ობით და 100,000-ობით სიცხეზე გაბერილი და წყალნაკლაპი გვამები ტივტივებდნენ. ჯერაძნელია სატანი ამის დანახვა. თავანდამატური რწმენა უნდა ჰქონდეს და მოთმინება, რომ გადაეტოვ თუნდაც კიდობაში რასაც უძლებდა, ამდენ სიმხრალეს, სკორესი და სკინდლისა. უხაერობას, ამაზე გამოწვეული თეთრგან ლაპარაკობს ივანე ოქროპირი და სხვადასხვა. ეხლა სიტყვა დამიგრძელდა და რა მინდა ვთქვა საყვარელო. ამერიკაზე დაწვრილებით ვილაპარაკე რა, რუსეთზე გამოდის ეს სიტუაცია. გამოდის და როგორი ტენდენციურები არიან და უსამართლო. ამოგლიჯა ის ნაწილი, სადაც რუსეთზე წინასწარმეტყველები და გამოვიდა აღშფოთებული, ხედავთ ეს მღვდელი ვიღაცა, რას ლაპარაკობს ამერიკაზე. ეგ შენი ბოსია, საწოდავ, ჩემი ბოსი არ არის ამერიკელი პრეზიდენტი, კარგად იცოდი. ჩემი წინამძღოლი, ბავშვაც კი ეცინება. ჩემი წინამძღოლი არის უფალი ჩვენი იესო ქრისტე. არიქა როგორ ვაკადრე შეურაცხყოფა მე რა ეს არის წინასწარმეტყველება. გნებავს მიიღე. არ გინდა ნუ დაიჭერე, მაგრამ უნდა იცოდე ხედრი როგორი იქნება შენი. და ამაში რომ გაფრთხილებ, ამაში ღვთის სიყვარული დაინახე თორე რამჯის. ადამიანურად ჩამოთვლე ახლა ქეთოს მზითებივი. ვარ მძიმე დაავადებული, ზაფხული ყველაზე მძიმე პერიოდია ჩემთვის არის სიცხე ამ ტაძარში. არ სარწლების გახება არაფერს აღშვილის, ოფლად ვიწურები, ამას სხვა რამ მოაქვს, საშინელი ქავილი. ენი თავწერელი, აი რავი ჯვარცმული ვთავარ, გულახილად რო გითხრათ. მაგას ემატება, ახლა ყველაფერს ხომ არ ჩამოგიყვება. გულის ტკივილი. გარდა შაქრის აწევისა, ამ პერიოდს და სიცხეს მოაქვს სხვა გართულებებიც. სახსრებით, საგრძნობლად მაპატიეთ, უკვე კაპილარები მეტყობთ, დამიწვრები და ფეხები. ესე იგი და ყველაფერს ვერ მომყვები საკვარი მიუხედავად ამისა რა მეტყობა ან ავადმყოფა ან დაღლილობის რატო უფლის სიყვარულით არის ჩემი გული ანთებული და თქვენი სიყვარულით ვინც მოსულთ ამ გაუსაძლის ამინში ღვთის სიტყვის მოსასმენ და ღვთისმშობელ მარიამთან ლოცვა ვედრებისთვის ეს არის ყველაზე არსებითი და მნიშვნელოვანი რა ნარჩენი რა ლეშია ეს სხეული მიწისაგან მიწის და რა თქმა უნდა რა კი ღმერთმა მოგცა სხეულის თუმცა ცოდვის შედეგება მაინც მის წყალობა სიყვარულის რომ ამ უხეში კრეცაბელი როგორც ივანე დამასკელი აქვს დაფარულია დემონური სამყარო ეშმაკებს ვერ ხედავთ იმიტომ რომ უხეშის ბუნება აქვს სხეულისა და სხვა ამასაც გაფრთხილებაში ღმერთმა მოგცა ჯანმრთელობაც მისი ნიჭია შეძლებს და გვარად უნდა ეცადო ჯანმრთელობას გაუფრთხილა მაგრამ ისე არა თვით მისთან გაიხადო და ყველაფერი და ყველა ანაცვალო ამას არიან ასეთი ადამიანები მოკლედ კრესიტაძე ტენდენციურად მოაშორა წინასწარმეტყველები რუსეთზე თუ რუსეთზეც მოგვასმენინებდა აუდიტორიას იმ ქადაგებას იმ მღვდლისა ამ მღვდლისა მაშინ რა იქნებოდა თუმცა ობიექტურად ლაპარაკობს არა მარტო დასავლეთზე არამედ ლაპარაკობს რუსეთზე ყველა იმ მოვლენებზე რაც სხვა კონტინენტებზეც მოხდებოდა არაფერი ჩემი იქ იყო ცნობიერი საკაზე ხმისტემბრი ყველაფერი იყო წმინდა წერილიდან და წინასწარმეტყველთა წიგნებიდან აღებული და ვისედავება ეს საწოდავი კრესიტაძე ღმერთს ეკლესიას წმინდანებს წინასწარმეტყველებს კეთდო თუ ვის ღმერთმა შეიწყალოს
გონება გაუნათლოს. ამაზე კარგი აბა რა უნდა უსურო ამ ადამიანს და ამნაირებს. ისე რომ ყველა ამათ გალაქტიონის არ იყოს, მე რომ მიყეფავენ ავიზაღლებიაო, შევაგებებ ქართულ სიბრძნეს. ზაღლი ხებს ფარამიდის. მაშ არაგეშინოდეს შიშისაგან, ღამისა და ისრისაგან, რომელი ფრინავ დღის იყო, აწლისაგან, რომელი ვარ ნელსაშინა, შემთხვევისაგან და ეშმაკისა შუა დღისა. დაეცვენ მარცხენით შენსა, ათასეული და ბევრეული მარჯვენით შენსა. ძველ ქართულად ათასეული ბევრ მარიცის ბევრეულათაც იწოდებოდა. მაგალითად, ბევრეული ნიშნავს 10,000, ბევრის ბევრი ნიშნავს 100,000. ამიტომ ჩვენს პატიანეში ვკითხულობთ, ხო 100,000 მოწამეს, 100,000 არ წერია, ეს სიტყვა არ იხმარებოდა მაშინ. არა ეს რიცხვი, არამედ ბევრის ბევრი ეწამა ნიშნავს 100,000 ადამიანი ეწამა მეტეხის ხიდთან. ხათაღალისებლობისათვის, ჭეშმარიტებისათვის ესე იგი. დაეცენ მარცხენით შენს ათასეული და ბევრეული მარჯვენით შენს. ათასები და 10,000-ები დაეცებიან შენს მარჯვნივ და მარცხნივ. ხოლო შენ არა მიგიახლენ, განა არ ექნებოდ ბრძოლი, მაგრამ ვერ მიგიახლებიან. რატომ? ჩემი ბედს საშუალებს, ჩემი ფრთები და ჭეშმარიტება, რომელიცაც შენ მოსე და სათნოებანი გიცავენ ამ ბოროტი ძალებისაგან. ხოლო შენ თვალითა შენითა ხედვიდე და მისაგებელი ცოდვილთა იხილო. რაც შეეხება ცოდვილს, საკუთარი თვალით იხილავს, რომელსაც ღმერთი არ იცავს, არ იფარავს. ჭეშმარიტება არ მოსიეს, რადგან არ ისურვა, რა ხვედრი ელოდება. რამე თუ შენ უფალი ხარ, სასო ჩემდა და მაღალი გიყოფია შესაძლებელად შენდა. არა შევიდე შენ და ძვირი და მაღალი გიყოფია შესაძლებელი, რას ნიშნავს? მაღალი არის ძევთისა. გახსოვთ ღვთისმშობელ მთავარანგელოზი გაბრიელი რომ ეჩვენა და ახარა რომ დედამთისა შეიქმნა. ძალი მაღლისა მოვიდე შენზე და წმინდა მამაკის განმარტებით ძალი მაღლის არის ზემხოლოჩობილი ყოვლადწმინდა საერთის მეორე ჰიპოსტასი, მეორე პირი, ზემრთისა, ხოლოჩობილი მამისა. იმდენად უყვარს ღმერთს ადამიანი, რომ ძალი მაღლის აღყავით ჩემს შესაძლებელად. იოანეს სახარების დასაწყისში ვკითხულობთ, რომ ესრეთ შეიყვარა მამა ღმერთმა ეს ღვთისმსოფელი, ხოლოჩობილი ძე გასწირა ჩვენისა ცხოვრებისათვის. სხვაგან ქრისტეს ფსალმუნის წინასწარმეტყველებაში ნათქვამია დავითთან მაცხოვარზე, მაღლის ძეზე, ნათქვამი არის, რომ იგი იყო მორჩილი მამისა, მორჩილი ვიდრე სიკვდილამდე. სრული მორჩილება ჰქონდა და მამის ნება, ძის ნება და ეს არ უნდა ვიფიქროთ, რომ ძეს არ სურდა ჩვენი ხსნა და მამამ ძალით მოვა. ეგეთი რამ არ არსებობს. სრული ჰარმონია ყოვლადწმინდასთან, სრული ერთარსება, სრული გაგება, სრული თანაარსობა. ერთი აქ ბუნება, ხელმწიფება, მადლი, ნეტარება, საქმე ჩვენი მოქცევა და ცხონება ერთადერთი განსხვავება მამისისა და სულიწმინდას შორის ეს არის ჰიპოსტასური განსხვავება, რომ მამა არის უმიზეზო მიზეზი ყოველთვიში, რა თქმა უნდა, ზემ მისგან არის მხოლოჩობილი, მამისაგან გამოვალს ოდენ სულიწმინდა საუკუნოდ უგუნისამდე. იგი როგორ უყვართ მამა ღმერთს, რომ ზემ შესაძლებელად დავიხატა, რომ ძე მაღლისა. არა შევიდე შენ და ძვირი და გვემაი არა მიახლო საყოფელთა შენთან. რამე თუ ანგელოსთა მისთა და უბრძანებია შენთვის დაცვად შენ და ყოველთა შინა გზათა შენთან. მაღლის მოვიდა ჩვენისა ცხოვრებისათვის, ზეცითგან დედამიწაზე, გარდამაგისა ანგელოზებს, რომლებიც სახურისულები არიან, სწორედ ამისთვის შეიქმნა, რომ სახურისულები იყვნენ შორის ღვთისა და შორის ადამიანისა, უბრძანებიეს მათთვის დაცვად შენ და ყოველთა შინა გზათა შენთან. არა მარტო ადამიანებს, ცალკეულ ადამიანებს, ქრისტიანებს, ყოველისა იცავენ, არამედ ცალკეულ ქვეყნებს და ცალკეულ ხალხებს ცოტა მოგვიანებით დასასრულ ჩვენი საუბრისა პატერიკული მოთხრობიდან მოგახსენებთ მაგალითად პეტრე და პავლე მოციქულებთან ახლოვდება მათი დღესასწაული პატიჟებთ წინასწარაზე ვთქვათ სადღესასწაულო წირვა ლოცვაზე წმინდა გავაცნო ჩვენს იქ მოსულ ბრევსა თუ სტურად მოსულებს წმინდა გრიგოლ პალამას არაჩვეულებრივი სიტყვა პეტრე და პავლე მოციქულებზე რაღვაწლი ჰქონდათ რა საფრთხება და რა დამსახურება ღვთის წინაშე და კარგია რომ მათ მაგალითს ერთ პატერიკულ მოთხრობაში მოვიდა მას ანგელოზებსაც უბრძანა და საკუთრებად არიან შორის ღვთისა და ადამიანისა. და თითოეულ ადამიანს ქვეყნებს ერებს ყავთ თავიანთი მფარველი ანგელოზი. მაგალითად ვიცით რომ მთავარანგელოზი მიქალი მფარველია მართლმადიდებლობის, მართლმადიდებლური სამყაროსი, ასევე მფარველია ისრაელისა.
თავარანგელოსი გაბრიელი მფარველია სპარსეთისა და სპარსეთთან, ანუ დღევანდელ ირანთან დაკავშირებით ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენები დატრიალდება და უკვე ჟურნალს ვხედავთ ჩვენ ისრაელ ირანის ომის სახით, რომელიც ერთხანს პაუზას აკეთებენ და მე რა იქნება ამაზე ბევრი ვისაუბრეთ წინასწარმეტყველი, ამჯერად აღარაფერს მოგახსენებთ. მაშასე ხელთა მათაზე და აღიბრაშენ და ნუსადე წარსე ქვასაფეხი შენ. აი ეს სიტყვები მოიყვანა სატანამ, როდესაც ქრისტეს აწმუნებდა გადახდიო და ანგელოზები დაგიჭერებო. გესმით რა ვერაგია. თარა სასუწარკვეთილი სულია ძალიანაც კარგად იცის ვინ არის უფალი, მაგრამ იმდენად გაბოროტებული და დაბნელებული არის ღვარძლით, რომ საღად ვერც აზროვნებს როგორც სიტყვიან. ახლა მათ გწამდეთ რომ ეშმაკის კი ძალა დაუთო, მაგრამ ღვთისგან უამრავი ზეციური ძალები და წმინდანები თავად უფალი ძემხოლოდ ჩობილი გვიცავს. კარგად იცოდეთ. ვისაც არის სასუება უფლისა და მისი წმინდანები არაფრის გაკეთება არ ძალოს ბოლოს. მაგრამ მეორე ზღვრით წმინდა მამები გვაფრთხილებენ. არ შეიძლება გამოიწვიო ეშმაკი და მისი ანგელოზები. ეს არის უკვე ამპარტავნება, მზვაუბრობა, ქედმაღლობა, თვითდაჯერებულობა, ამის გამო ღმერთი მოუშვებს რომ ბრძოლა გიყონ და გამოგცადონ რამდენად მართლა მაგარი ბიჭი ხარ. თქვენი გამოთქმა რომ ვიხმარო. ეშმაკი არასდროს არ უნდა გამოიწვიო. ჩათვალე რომ არც არის აი მე და უფალი. გაგიჭირდა გასასწრელი უხილავით უხილული ბრძოლები და მიმართე შენს უფალს შენი ხსნისათვის გარდამოსულს დედამიწაზე. მას ხელთა მადა ანგელოზები რომ დაგიცავენ აღიბრაშენ ნუსადე წარსე ქვასაფეხი შენ. ალბათ გახსოვს ცნობილი სამი გამოცდის შემდეგ ნათლისღების შემდეგ უფალი განმარტობდა უდაბნოში ანგელოზები ამ გამოცდების მერე ეშმაკისაგან მიუდგნენ და მსახურებდნენ მას გარკვეული დრო და ჟამი უდაბნოში. ხოლო როცა დაბრუნდა ერთხანს განერიდნენ ანგელოზები და უფალმა დაუშვა მისი შეფრობა, ვნება, წამება, დამცირება ჯვარცმა. და როცა ციცი კისკისი უფალს ეუნეოდნენ ჯვარცმულს, ავა მოუხმეო, შენ ანგელო დაგეხმე, მე შემელია გუნდი და გუნდი ანგელოზების სხოვ და მომილიო ზეციურმა მამამ, მაგრამ მე ამისთვის მოვედი რომ ვეღნო და ვეწამო სულითვისი დავსვლა თქვენ კაცთათვის, ხორცნით ჩემი გამსტეხნე და სისხლით ჩემი დავსთხინე. უმწვერვალესი, უმაღლესი სიყვარული და თავდადება გამოიჩინა ჩვენს მიმართ. როგორ არ გვიყვარდეს ასეთი უფალი და როცა ამ ხელა წყალობაზე ხელს აუკრავ უფალს შენი ცხოვრების განმავლობაში იცოდე რომ შენდობა არ გექნება ეს სულიად სამართლიანი და დამსახურებული იქნება. აი როგორც ცოდვილს ამბობს დავითის ფსალმში უფალი ორჯერ და სამჯერ ვინებე ვისვლად ცოდვილთან და არა ინება ჩემი მიღებაო. როგორია ესე იგი თავისუფალ არსებას რომ თვითუფალი რომელიც სიკეთეს შემოაქვს შენში ძალით ის არ შემოვა თუ შენ არ მოიწვება, თუ შენ არ დაუშვებ. ასპიდსა და ვასილისკოსა ზედა ხვიდოდი და დათრგუნო შენ ლომიდან ვეშაპი. ასპიდსა და ვასილისკოში, რომელიც არის უშამესი არსებები, ქვეწარმავლები, მოიაზრებიან ბოროტის სულები, ეშმაკი და მისი ანგელოზები, ასევე ის ფათერაკები და განსასწრებელი, რომელიც სნებულებანი, რომელიც თანდებს მიწიერი ცხოვრების ჟამს. ლომი და ვეშაპი ერთ-ერთი ზედსახელია ეშმაკის, მას რამდენიმე სახელი ექნება, ერთი მათგანი არის ლომი, სხვა ვეშაპი და ასე შემდეგ. აი როგორც ერთ ჰიმნშია საგალობებში ნათქვამი, ქრისტეს მიმართავს ეკლესია სამჭედურითა შენის განკაცებისათენ მოინადირე ვეშაპი იგიო. გამოსდევ სამჭედური არის ანკესი. შენი განკაცებით სამჭედური გამოსდე ანკესი ვეშაპს და მოინადირე. ანუ შენი განკაცებით ეს რაც არის გასაოცარი გაუგებარი თავმდაბლობა ღმერთისა რომ მონის ბუნება მიიღოს სხეული და მოვიდა აი ამით სიმდაბლით სამჭედური გამოსდე ამპარტავნების გასახიერებას ეშმაკს. ამიტომ ამპარტავნებას როგორ დავუპირისპირდ? არ შეურაცხყოფით და სხვა ლანცვაგინებით, არამედ დავუპირისპირდ თავმდაბლობით. აგი უფალის გვასწავლეთ, მომხედეთ მე შვიდ ვარ და მდაბალი გულით. რაკი ჩემს მოწაფეებად იწოდებით ქრისტეს სახელს ატარებ ქრისტიანენი ხარ ამიტომ მე უნდა მოვყვათ ხოლო მე შვიდი და თავმდაბალი ვარ არა მარტო სიმშვიდისკენ მომიწოდა რომლებიც ზერთისად იწოდებიან შვიდობის ყოფილები არამედ ვასწავლა წყარო რა მოგიტან შვიდობას თავმდაბლობა
ხშირად გვითხოვს თანდაბალი ადამიანი როგორ მძიმე გარემოში არ უნდა იყოს ყველა სიმშვიდეს ინარჩუნებს ადამიანს თუ არა შინაგანი სიმშვიდე მოუწევს სულ მშვიდ გარემოში იყო შარზია რა როგორც იყვია სულ რაღაცაზე იღრინება და უკმაყოფილება გალაქტიონის ლექსი მომაგონდა ვიანდაგების ქარატხურზე მატარებელმა გაიარა მატარებელი საცა გავა მატარებელი ხუთი გავა ოლღა უკუჯავას აცილებდა თავის ოლს შუა აზიაში გადასახლებაში რა გითხრათ აღფრთოვანებული ვარ გალაქტიონ დაბედეს გადაუხევ ცოტა ქონდა სიხარული ფრანგი პოეტები რომანტიკოსები სიმბოლისტები სიურრეალისტები და ასე შემდეგ ორიგინალებში მიკითხია და მითარგმნია ჩემს სიჩაბუკეში ვერც ერთ მათგანს ვერც შარლ ბოდლერს ვერც ვიიონს ვერც არტურ რემბოს ვერც სტეფან მალარმეს ვერ შევადრი გალაქტიონს თუმცა ისინიც გენიოსები არიან პოეზიისა განუმეორებელია ასეთი ღრმა აზროვნება არა მხოლოდ კეთილხმოვანება ღრმა აზროვნება და კეთილხმოვანება შეწყული იშვიათად თუ ვისთანმე წამიკითხა და როგორ ტრაგიკული პიროვნება იყო მართლა ლექსები თავად წერდა გალაქტიონს ყველა მისი განცდა და ეს იყო წინაპირობა იმისა რომ გენიალური ლექსი შობილი იყო მინდა ესეც დავწინო ძალიან უნიჭო ლექსებიც აქვს დაწერილი ეს ისე მაშინ კომუნისტური რეჟიმი იყო და ხალხს უკვე უხდი და მათ ჰერე კოლექტივურ ხარი ხარ და რაღაც ეს სისულელეები ხარგი გადაუხადა კომუნისტებს მაგრამ რაც შეეხება მის შედევრებს აი შეუდარებელი არის დიახ ესეც უნდა ვიკითხოთ სიჭაბუკიდა პოეზიაც პროზაც ფილოსოფიაც ფსიქოლოგიაც ცნობის ადგილი უნდა ჰქონდეს ადამიანს უფალმა როცა გაკურთხა ცოდვით დაცემამდე 64-ში ადამ და ევას სახით და მე ცოდვით დაცემის შემდეგ აღორძინდი და გამრავლება გასაგებია რასაც გულისხმობს კაცობრიობის გამრავლებას გულისხმობს მაგრამ აღორძინებაში გულისხმება სულიერი აღორძინება განვითარება რისთვისაც აუცილებელია განათლება როგორც კლიმენტი ალექსანდრიელის ეკლესიის ძველი მასწავლებელი ამბობდა რწმენა მონათქვის ღვთისა ხოლო განათლება რწმენასთან ერთად მეგობარს და მეგობარი მონათზე მაღლად დგას ბუნებრივია მეორე მხრივ ვატყობ რომ აი სიბერეში რომ შევედი ისეთი ცნობის ადგილი აღარ მაქვს რაღაცნაირი შინაგანი სიმშვიდე შემოვიდა რაღაც დაბრძენების პერიოდი შემოვიდა ეს ჩემზე კარგად ყველა მოხუჩი მეტნაკლებად ხდება რაღაც ნებების დაყუდნა და ესე შემდეგ და ადამიანი დგას უკვე როგორ გითხრათ თვალგახელილი შემოქმედი ღმერთის წინაშე უკეთესად ხედავს და აფასებს ვინ არის ის არა მარტო ესეთი კონკრეტული ადამიანი არამედ ადამიანი როგორც ესეთი ანუ მასში იწყება სიბრძნის მოყოლება და ფილოსოფოსობა მოგრილი ყველა იმ შრეებისგან რომელიც მოუბრუებია სიბერისთვის მაგრამ პავლე მოციქულთან ერთად ვიტყვი ახლა მეხსიერების პრობლემების მეწყება მოხუცებს კოვიდის მერე იზრუნეს ჩვენმა დასავლელმა ბოსებმა ამაზეც რა თქმა უნდა მაგრამ პავლებრ ვიტყვი პავლებრ არავინ და არაფერი მინდა ვიცოდეთ გარდა იესოსი და ისიც ჯვარცმულისა აი ეს არის ყველაზე დიდი ცოდნა და ფილოსოფია და ღვთისმეტყველება საყვარელო მადლობა უფალს ყოფითი რაღაცები რომელიც ცხოვრებაში არადროს მაინტერესებდა ნელ-ნელა მავიწყდება და ალბათ კარგიც არის მეორე მხრივ არაფერი მავიწყდება რაც ჩვენ სარწმუნოებას შეეხება და ეს არის ყველაზე არსებითი გულში როგორღაც ნახევარხმაში ბოლომდე ვერ დავამთავრე გონებაში ლოცვის დროს მე ვთქვი რომ მეხსიერება არ წამერთვას მე სავსებით ვიდრე რომ ჩემთვის აქად ალცჰაიმერის დაავადება და ტრაგედია ადამიანის ასეთებთანაც ხონია ურთიერთობა როგორც მოძღვარს საზარელი მდგომარეობა ადამიანისა არის ადამიანი და აღარც არის ადამიანი და აი ეს კოვიდი რომელიც საგანგებოდ იყო გავრცელებული სოფლიო გლობალური ხელისუფლების მიერ სწორედ იმ სიონისტების რომელსაც 1 მილიონამდე უნდა მილიარდამდე უნდა მოსახლეობის დაიყვანოთ მოაქვს პირველ ყოვლისა 4 კოგნიტური დაავადება ანუ ტვინის დაავადება და მათ შორის ალცჰაიმერი
ესენი არიან ნეოფაშისტები. ამიტომ ამბობ ჩვენ ნეოფაშისტებთან იქ როცა ვლაპარაკობდი, ებრაელ ხალხს განვაცხებთ უსხურლია მათ შორის. თავად ებრაელებს, ვინც მართლა ებრაელები, არ უნდა ეს ხელისუფლება, არ უნდა ციონისტური შეხედულებები. მათაც გარკვეული დევნახ და კადრებიც გვინახია, პოლიციელები როგორ სცემენ და ამუნათებენ, მათ შორის რაბინებს, რომლებიც ციონისტურ შეხედულებებს არ იზიარებენ და პროტესტს გამოთქვენ. რომ ვკითხო, თავისუფლებაზე ლაპარაკობენ და ლიბერალობას და ესე შემდეგ. ეს ყველაფერი შეფარდებითია, სათავისუფარი გაგებული, აღარ მინდა ამაზე ლაპარაკი. მას ლომი და ვეშაპი ვერ შეეხებიან ასეც. რამე თუ მე მესვი და ამბობს უფალი და ვიხსნა იგი და დავიფარო იგი, რამე თუ იცნა სახელი ჩემი, ხმა ყოს შენ და ლომარ და მე ვისმინო მის და მისთანავე იყო ჭირსაშინა. ვიხსნა იგი და ვადიდო იგი, ღებზელობითა განვაცხო იგი და უჩვენო მას მაცხოვარება ჩემი. ამენ. აი ამას გვასწავლის 90 ფსალმი. ეხლა როგორც შეგპირდით შესავალში 4 პატერიკული მოთხრობიდან მოვიგონოთ და ვნახოთ თუ როგორ ებრძვიან არაწმიდა სულები ქრისტეს ეკლესიას, სამღვდელოებას და მორწმუნე ბრევს. ქრისტესებს სხვანაირად რო ვთქვა. არის ასეთი წმინდა მამა მაკარი დიდი ალექსანდრიელი. ორი მაკარი დიდი არის, ორივე ეგვიპტელი. ერთი რომელიც ალექსანდრიაში მოღვაწეობდა, მეორე რომელიც ეგვიპტის უდაბნოში მოღვაწეობდა. და რომელსაც აი ჩვენ ანგელოზები იცავენ და სხვა ვილაპარაკეთ 90 ფსალმუნიდან, რომელსაც აღმოჩნდა სიკვდილის წინ შეიტყო, რომ იცავდა არა ნებისმიერი ანგელოზი, როცა ინათლება მერვე დასის ანგელოზი, სიტყვა ანგელოზი მას ქვია, მერვე დასის ანგელოზი სადასიდან. მათი სახელი განივრცო ყოველ დასზე, სერაბინებზე, ქერაბინებზე ზოგადად და ასე შემდეგ. ერთი სიტყვით სიკვდილის წინ მას გამოეცხადა ზეციური ქერაბინი, ანუ პირველი ტრიადის ყველაზე მაღალი ანგელოზი სერაბინებთან და საღდართან ერთად, რომელებიც თავის თავში ჩვენთვის მიუწვდომელი სახით ღვთის დიდებას ატარებენ და რომელიც სიბრძნის მატარებელი ანგელოზები არიან და სიბრძნეს გადასცემენ რჩეულებს. მოკლედ გამოეცხადა და ამცნო, რომ მთელი ცხოვრების განმავლობაში მას იცავდა, შეაგონებდა სასიკეთოდ და სიბრძნეს აძლევდა სწორედ აი ეს ქერაბინი. აქ არის გამონაკლისი, ნათლობის დროს ჩვეულებრივს ენიჭება მერვე დასის ანგელოზი, მე თქვენ და ასე შემდეგ, მაგრამ მას საერთო განგებულება, რადგან ის უნდა ყოფილიყო მთელი თავის ცხოვრების განმავლობაში, დაუდგინა უფრო მაღალი ტრიადის ანგელოზის კერძო ქერაბინი. ალბათ წაგიკითხათ, ყოველ შემთხვევაში გსმენიათ მაკარი დიდის ეპისტოლები, რომელიც სიბრძნის მეტყველება მოკლედ და გასაგებად რომ სხვა. ეხლა კი მაგალითი მინდა მოვიყვანო სხვა მაკარიზე, რომელიც ალექსანდრიელი იყო, ესევე წმინდა მამა არის და მონოსონი, პერმონოსონი. ერთხელაც, როდესაც შუაღამე ახლოვდებოდა და მოცვა თიდგა, მას გამოეცხადა წმინდა მაკარი ალექსანდრიელს ეშმაკის ანგელოზი და უთხრა: მამო, უკვე შუაღამე მოაწია, დრო არის წავიდეთ მსახურებაზე. მაკარი დიდ სიბრძნე რომელიც ჰქონდა, გულისხმა ჰყო, რომ ეს იყო არაწმინდა სული, რომელიც სხვა იერით ეჩვენა, რა თქმა უნდა და უთხრა: განვედ შემგან სატანა. როდის იყო, რომ ღვთის მსახურებაზე ესრებოდით სიბნელის ანგელოზები. ჩაეცინა ეშმაკს და უპასუხა: მალე დარწმუნდები, რომ არ არსებობს არც ერთი ღვთის მსახურება და მონოზონთა შეკრება, სადაც ჩვენ არ მონაწილეობდეთ. მაგრამ გააჩნია როგორ მონაწილეობენ. უთხრა სიმართლე, მაგრამ დაუმალა ბოლომდის, რას გულისხმობდა. მაკარი წარსდება უფალმა დაგიშალოსო, შებრუნდა და გააგრძელა ლოცვა. შუა ღამისა შეულებისაებრ წავიდა ტაძარში, მონასტრისა, რათა შუაღამიანი მოესმინა. და ვიდრე ლოცვა შეუდგებოდა ძმებთან ერთად, გულში უფალს თხოვა: ღმერთო, მართალიაო, რასაც ბოროტისული მეუბნებლა. ნუ თუ ღვთის მსახურებაზეც არიან სიბნელის ანგელოზები. და აი ღმერთმა მისცა გონების თვალი აუხილა და დაინახა რა. იქ სადაც ბერები იდგნენ, მათ შორის უხვად იდგნენ რაღაცა პატარა შავი ეთიოპელებივით, ანუ ეშმაკის ანგელოზები, ზოგი გარედან უვლიდა და უფრენდა დიდი სიჩქარით ეკლესიას, ზოგი ტაძარში იყო და ასე დამგვარად ამ გაგებით ღვთის მსახურებას ესწრებოდნენ. მაგრამ რა ნახა მაკარიმ? დაინახა, რომ ზოგიერთი ანგელოზი, რომელიც ბერს დაუჯდა, თვალებზე ხელი დააფარა, თვლება მოგვარა.
ბერი აღარ უსმენდა, უკვე თვლემდა, ნახევრად ეძინა და ასე შემდეგ. პირიქით, ვისაც პირზე ბაგეზე შეეხებოდნენ, ისინი ეღვიძებდნენ, მაგრამ ვერ ერკვეოდნენ სად იყვნენ და ასე შემდეგ და აი გართობაში იყვნენ მთელი ამ ლოცვის განმავლობაში. მაგარი ღმერთ შესთხოვა. ებრძვიან სიბნელის ანგელოზები. ვინ იცავ ქრისტიანებს და უჩვენა დასი და დასი სინათლის ანგელოზების, რომლითაც აფსილი იყო საკურთხეველი და წმინდა ეკლესია, რომლებიც იფარავდნენ ბოროტის სულებისაგან. იყვნენ ისეთების ბერთა შორის მღვიძარენი, რომლებიც ეშმაკის სასტურებს არ ახვდნენ, ხიზლად იყვნენ, განიფრთხეს დილისაგან, ლოცვას ჩაუღრმავდნენ და მათ სიახლოვეს არათუ ვერ ჩერდებოდნენ ანგელოზები სიმნელისა, არამედ ვერც კი ჩაივლიდნენ მათ წინაშე. აი ეს ძალები იცავდნენ, იფარავდნენ. როდესაც მსახურება მორჩა შუაღამისა, მაგარი ალექსანდრიელმა დიდი ავტორიტეტი ჰქონდა ამ მონასტერში, სათითაოდ მოუხო თითოეულ მონაზონს და როგორც აღსარებაზე, ისე და იმიტომ რომ მღვდელთან ზოგიერთი საუბარი აღსარების ტოლფაზე ამობენ წმინდა მამები, დაეკითხა თვითონს, ვინ რას ფიქრობდა ლოცვის დროს და აღიარეს მართლაც ეს ხო ხედავდა, ვის როგორ ებრძოდა, რომ ერთს თვლემა მოერია, მეორეს წინაშე ქალის სახებამ გაიარა, ეშმაკები იღებდნენ ქალის სახეს და გაიარა და არაწმინდა ახორცული აზრები გაუჩინა. მართლაც რასაც მაგარი ალექსანდრიელი ხედავდა, თვითონს ის ბრძოლები უყვეს ეშმაკებმა. ესე აი არის ასეთი ათონური გამოცხადებაც პატერიკში ვიწერია ათონურში, რომ ერთ-ერთი წმინდა მამა ხედავდა სინათლის ანგელოზებსაც წირვალოცვის დროს და ხედავდა ასევე სიბნელის ანგელოზებს, როდესაც მოდიოდნენ წირვის შემდეგ ჯვარს ემთხვეოდნენ ბერები და სეფისკვერს იღებდნენ, ზოგი იღებდა სრულ სეფისკვერს, ზოგი ღვთისმშობლის გამოხატ, ზოგი მაცხოვრი, ზოგი ჯვრიანს, ზოგი ანგელოზის და ასე შემდეგ. მაგრამ რომ გადიოდნენ, ზოგი კარგავდა იმასაც, რაც გააჩნდა და ზოგი პირიქით ამრავლებდა. გასასვლელში იყვნენ სატანის ანგელოზები და ცდილობდნენ ის მადლი, რომელიც მიიღეს ბერებმა, წაესწია მათთვის. მაგალითად, რა შეიძლება გამოიხატოს? ჩვენ საკვალთ ასეთი ეგრეთ წოდებული მორწმუნეები, როგორც კი წირვა მორჩება, გადიან და იწყებენ ყაყას. ლაპარაკს ამაოებაზე, სისულელესე. არადა, რაც მიიღე, იმას უნდა გაუფრთხილდე. ერთ-ერთი ბერი იყო, წირვისინ მიდიოდა, მოდიოდა უჩუმრად. გამარჯვებასაც კი არ ეუბნებოდა არავის და ერთხელაც ბერები აღშფოთდნენ პატიმოყარეობიდან გამომდინარე და შერისხეს. შენ როგორ იქცევიო? ვერ ვხედავ, ვერ ვამჩნევ. რატო გამარჯვება სალამს არ გვეუბნებ? და მამაო რა უნდა გითხრათ, ვეც ვიწყებ ვისალმებას. საუბარს ალაგუნებურად კითხავი უპასუხო, ამასობაში მე ყურადღება მერცევა და მთელი წირვა ქონება აბნეული დგება. აი ამიტომ არის ლოცვის ასეთი წესი. გაგეღვიძა თუ არა, პირჯვარი გამოისახე, ღმერთს მადლობა შესწირე. ეცადი აღარ დაიძინო. თუ უკვე ადგომის დროა. ზოგს კი გუშინ წინაც მოვისმენთ, თავს კი აკნებთ, მაგრამ არ შეუძლება რომ გაიღვიძებენ და ნებივრობენ საწოლში. მე ჩაეძინება და ძილში დაცება ემართებათ და მრავალიცა სხვა ცოდვა. აგი გითხარით არსებობენ ისეთი ეშმაკებს, რომლებიც მხოლოდ სარეცელზე ებრძვიან ადამიანს არაწმინდა აზრებს აძლევენ და სხვა და სხვა. მე რუადგები მოწესრიგდები ხატებთან ლოცვა უნდა თქვა. წამოსვლის წინ გზავრობის ლოცვა უნდა თქვა. ტაძარში რო შედიხარ, უნდა ფსალმონის სიტყვებს შევიდეს არცაშენ. სეფისკვერებს რომ აგზავნე, რომ ან ხატებთან ლოცულობ, შესაძლებელი ლოცვა უნდა თქვა. უხსნელს ხატსაშენს მაგალითად მაცხოვრის ხატთან ღვთისმშობელო ქალწულობ, აი ესეთი ლოცვითი განწყობილება სახლიდან ჩამოგიყალიბდება. რა თქმა უნდა, ასეთი ადამიანები აღტაცებული მოისმეს იღვა ლოცვას და აი როცა ეკლესია შეძახეს ზე გვაქვს გულნი, ის უკვე უფალთან იქნება თავისი გულით ზეაწეული. მეორე მხრივ წარმოიდგინეთ ოჯახში წამოდგა, გვიან ადგა, ზარმაცად დაიბანა პირი, ორიოდე ლოცვა დიდი წვალებით გამოთქვა ხატებთან, წამოვიდა გზაში, დაინახა ერთი განეკითხა რა მოკლე კაბაათშია, მეორეზე რაღაც იფიქრა და ასე შემდეგ ამ ბუნება განწყობილ მოვიდა ტაძარში. აქ მისტარი ჯორეკანები და არაარსებითი ქრისტიანები შეხვდნენ, დაიწყეს ლაპარაკი, მაგალითად კარაქის სადუფრო იაფია, ორნაბილში თუ ნიკორაში და ასე შემდეგ. აი ამ სისულელეებით, ამ განწყობილებებით და გულისწყმებით შედიან ტაძარში. და რა სიკეთესელიან ესენი. ვერ სვენებენ, ცხმუტავენ, მომსვენრები არიან, გადაუჩურჩულებენ, შეიძლება გაიცინოთ კიდეც და სხვა და სხვა. იქაც აგრძელებენ ამაოებას, რაც გარედან შემოავალთ, შემოიტანეს.
ამიტომაც არის აი ვთქვათ ჩვენი სასაულთ მოქმედი ხატი შენ ხარ ვენახი რამოდენიმე ადამიანსაც ერთდროულად უნახავს ამ ხატიდან სინათლის განმოკრთომა მაგრამ ხო ის საგვირველება ეს სინათლე ერთზე გადადის ვინც დგას ტაძარში და სხვაზე არ გადადის მე როგორც წინამძღვარი დავუშვი რატომ გულისხმა მოსალყო ვინც მობიერად და გულის შემოსვლებით ლოცულობს მას ნათელს ანიჭებს ღვთისმშობელი მარიამის მიერ ამ ხატის მიერ უფალი და ვინც ასეთი არ არის რა თქმა უნდა ამ წყალობის ღირსით სავსებით ბუნებრივია ვერ იქნება ანგელოზები იცავენ ადამიანს არა მარტო ცხადში არამედ იცავენ სიზმარშიაც აი მაგალითად არის ასეთი წმინდა მამა პაისი დიდად წოდებული მეხუთე საუკუნის მამა იყო ერთხელაც ერთ-ერთმა ბერმა და სიბრძნით იყო ცნობილი ეს მამა და ასკეტური ცხოვრებით გადაწყვიტა რომ მასთან მისული იყო მის სენაკში და სული სარგებელი კითხვები დაეცვა და პასუხი მიიღო მაგრამ როდესაც შეაღო სენაკის კარი და იყო დღე რამაც განაცვიფრა აღმოჩნდა რომ თურმე პაისი დიდს ეძინა და თავთით ედგა ენით გამოუთხელი შვენიერების თეთრად მოსილი ანგელოზი მას აღარ დაშირვებია პაისი გაეგვიძებინა და კითხვები დაეცვა მანამ გამოცხადებით დიდი სულიერი სარგებლობა მიიღო და მასთან ერთად ვასწავლით ჩვენს 21 საუკუნის ქრისტიანები თურმე თავის რჩეულებს უფალი ძილის დროსაც იცავს და იფარებს ამიტომ არის არსებობს კიდევ ძილად მისვლის ლოცვები ჯერ ერთი ღმერთს მადლობა შეცდირო მერვე ესე იგი შენდობა რა შესწავლებს მოგივიდა და შემდეგ ფარველი ანგელოზი და წყალობა ითხოვ რომ იმიტომ ადამიანს როცა ძინავს ყველაზე პასიური მისი სული მაშინ არის ადვილია მისი სულება არსებობს ძილსაშორის სულმაგად თესლის დათხევით ძილსაშორის დაცემა სიძვით და ასე შემდეგ არ მოყვები ამ სულხანებს შემდგომ ის ასეთი წმინდანი წმინდა გრიგოლ ომირიტელი მთავარ ეპისკოპოსი და არის სხვა წმინდანის ნიფონტ კვიპრელი აი ნიფონტ კვიპრელი ერთხელ ლოცულობდა და ლოცვის დროს განკვირვება დაეცა ძველ ქართულად როგორც იქნება შთაგონება მიეცა ღვთისაგან და რას ხედავს რომ ვეებაველია ეკალბარდები თავსი კვადრატული ფორმის წადი უთხარი რომ ლაპარაკობენ ხელი მეშლება იმ დედაკაცებს იქი წავიდნენ საჭურავად ეგეცებზე უკვე იყო ლაპარაკი და უამრავი სატანის ანგელოზები არიან ახსილია მთელი ველი და უამრავი ხაფანგებია იარაღებია და სატანა აიარაღებს და ეუბნება ნუ გეშინიათ ჩემი იმედი გქონდა ჩემი ძალისა აი ეს საჭურველი და ბრძოლა უყავით ქრისტიანებს და აგზავნის მათზე შეძებწუნდა ნიფონტი და მეუბრუნდა წმინდა ხატებისკენ და უფალს კითხა ღმერთო ნუ თუ არ იცავენ რომ ქრისტიანებს ამ საზარელ ბრძოლებში არავინ არც ანგელოზი, არც ღვთისმინდანი და აი ხედავს გამოცხადებას ზეცაში ასევე კვადრატული ველი არის ვეება განწმენდილი და შვენიერი მთელი ეცველი განსხვავებით პირველისაგან და უამრავი ანგელოზებითგანა სინათლისა და აი მათთან მოდის ერთი უაღმატებულესი ნათლითა და შვენიერებით ანგელოზი და ეუბნება უფალმა საბაოთმა გიბრძანათ რომ გარდახდეთ დედამიწაზე და დაეხმაროთ ქრისტიანებს ხილულ და უხილავ ბრძოლებში და დაიფაროთ მათი სიცოცხლე და მათაც ესევე აიარაღებენ საღვთო მადლით ჭეშმარიტებით და სულიწმინდის მადლით და მადლობა შესწირა წმინდა ნიფონტმა რომ დაუცველი ქრისტიანები არ არიან მართლაც სატანა და 1/3 ძალები ანგელოზური ძალები დაეცნენ მაგრამ 2/3 თავარანგელოზების მიქაელისა და გაბრიელების წინათ მსვლელობით დარჩნენ სიწმინდესა და სინათლეში და ისინი იცავენ და იფარავენ ადამიანს და ბოლოს ერთ-ერთი მაგალითი მას წმინდა გრიგოლ ომირიტელი მთავარ ეპისკოპოსის ცხოვრებიდან ერთხელაც წმინდა მამა როდესაც ჯერ ეს ჭაბუკი იყო და სამუდელო დიაკონი და მომავალში შეიქმნა მთავარ ეპისკოპოსი ერთ-ერთი დიდი იმდროინდელი დიდი ქალაქისა ჩასული იყო ომში მოსალოცეთ აი დგას პეტრე მოციქულის სამარესთან და ევედრება მას მოულოდნელად მასაც განკვირვება მისცა უფალმა და ხედავს რომ ცანი და ცანი განიხნა და გარდამოხდა მოციქული პეტრე ენით აუწერელი შვენიერებითა და ნათლით
და ხელში მარჯვენა ხელში უყრია გასაღები. თქვენ იცით რა გასაღებიც არის? კლიტენის სასუფევლისანი გასაღები და კლიტე უყრია ხელში. კლიტენის სასუფევლისანი ვისაც შეკრავს კრული იქნება ცატაშინა, ვისაც გასწრებს ზედავერც იქნება ცატაშინა. მაგრამ ამას გარდა უნდა დავზინოთ წმინდა მამათა სწავლებიდან, რომ მხოლოდ პეტრე მოციქულს არ აქვს ეს ძალაუფლება. ეს ძალაუფლება ეძლევა ყველა შულის მიერ მართლმადიდებელ მღვდელთავს. დიდი ძალაუფლება აქვს ეპისკოპოს. მოციქულთა სწორი ძალაუფლება აქვს. აი მაგალითად ჩვენი პატრიარქი, რომელიც მთავარ ეპისკოპოსია მცხეთა თბილისისა, ის არის მოციქულ ანდრიას თანამოსაგდრე. მის საგდარზე ის. აქ საგდარი საეპისკოპოსო წმინდა ანდრია პირველწოდებულმა დააარსა. მოკლედ ლოცულობს და ეუბნება. ძალიან თბილად მიმართა წმინდა გრიგოლს და ეუბნება, რომ ახლა ხანს მე ქალაქ ომირიჩში ვიყავი, ეს არის ადრეული შუა საუკუნეები, როცა დევნა იყო ჯერ კიდევ სარწმუნოებისა და იქ მრავალი ქრისტიანი შეიპყრო ერთ-ერთმა იუდეველმა დონაანმა, სულს გადამსდარმა ქრისტიანეთაგან აწამებდა მათ და მეც მათთან ვიყავი ღვთისნებითა და განგებით და განვამტკიცებდი მათ მოწამეობის ღვაწლში და მადლობა უფალს არც ერთმა მათგანმა უარი არ ათქვა ქრისტეს და ყველამ დაედგა მოწამის გვირგვინი და თანასწორნი შეიქმნა მათზე, ვინც საუკუნეებიდან სასუფეველში გიეს და სუფევს. ამას გარდა ასეთი დარიგება მისცა და ამას გარდა დაზინა. ახლა მე ომირიტიდან უნდა ვიყავი იერუსალიმში. იერუსალიმში შევხვდი პავლე მოციქულს, რომელიც მებრძოლია ქვეყნიერების ყველა ეკლესიის, ესე იგი ეკლესიათა წინამძღოლი არის ყველა ეკლესიის. და თქვენ იცით როგორი დაუღალავი ქადაგებელი იყო პავლე მოციქული, რომ იმ დროინდელი დედამიწის უდიდესი ნაწილი და ყველაზე ავადმყოფი იყო მოციქულთა შორის, სწორედ პავლე მოციქულმა მოიმოწაფა, თუმცა არა მან, როგორც თვითონ ამბობს, არამედ ღვთისმსხურმა, რომელიც მასთან უხვად იყო. ახლა მე გამოვეშურე რომისკენ, ხოლო შენთან, ხოლო ის კი გაეშურა იერუსალიმიდან დავემშვიდობეთ რა ერთმანეთს სპარსეთისაკენ. სპარსეთში მაგ დროს თქვენ იცით, რომ ძალიან ბევრი ეწამა ქრისტესთვის. საბორო იყო ესეთი მეფე მათი, არა მარტო მან, მრავალი ამოხოცა ახლად მოქცეული სპარსელი ქრისტიანები. და აი მათი შეწევნისათვის გადავიდაო პავლე იმ ქვეყანაში. იმდენ იქნეს, რომ საბოლოოდ ამოძირკვეს პრაქტიკულად მართლმადიდებლობა სპარსეთში დაუძინებელმა მტრებმა ეკლესიისა, შეწყნარებულობად არიან გრიგორიანული წვალებლობის მიმართ. გრიგორიანელთა ეკლესია, როდესაც კათოლიკოსი ხარ, ოთხი კათოლიკოსი ხარ, მათ შორის იქ ყოველთვის პოულობენ საერთო ენას მტერთან, ამერიშვილები, როგორც მათი ისტორია ამოწმებს. მართლმადიდებლებს ფეხი ამოუყვეთეს სპარსეთში. მას გაძლევ დარიგებას, რომ ჩაღაბავდე ჭეშმარიტებაში, ხოი გრიგოლი. სათქმელად შეიმყო სული და სხვებსაც ასწავლო, რაგი დიაკონი ხარ, ღვთის მოშიშება. შენთვის უკვე დღეს შენდება დიდების საგდარი თავად იესო ქრისტეს მიერ. ეს მეორე ხელი იყო წინასწარმეტყველება, რომ ომირიტის მთავარ ეპისკოპოსი შეიქმნებოდა და მანაც სიწმინდით განვლო თავისი ცხოვრება, მრავალი მოაქცია ქრისტეს შულზე და დღეს ცათაშინა გიეს პეტრეს და პავლესთან, ყველა წმინდასთან ერთად, რომელთა მიერ და ჩვენ სოდვილთა მიერ ჩვენის ყოველგვარი დიდება, პატივი და თამარისემა ქრისტე მაცხოვარსა ჩვენსა, თანა მამით და სული წმინდით აზდა მარადის და უკუნითით მისამდე. ამენ.